Ваша просьба. Შტომაზე ჩვენს ყოფნას აზრი არ ქონდა, ვიდრედან წინასწარ უკვე ეს ყველაფერი გავდა წინასწარ დათმულ სპექტაკლს. ეს არის ქართული ოცნების და უმრავლესობის მიერ წინასწარ შემუშავებული რაღაცა სია, სადაც არის დაახლოებით 200-მდე ადამიანი, როგორც ჩვენ გვითხრეს. თურმე დღეს გამოვაჩინე პირველად, რომ ჯაშუშობა სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული დანაშაული შეიარაღებული ამბოხი სახელმწიფო წინააღმდეგ, ეს ყოფილი პოლიტიკური პატიმრობის და პოლიტიკური ნიშნის ადამიანების დაპატიმრების ერთ-ერთი ნაირსახეობა, რაც ძალიან გამოუცადა. მინდა თუ ესე გაგრძელდა ყველაფერი, ყველა ჯაშუს მიულოცო, რომ ცოტა ხანში ესეთი პარლამენტის უმრავლესობა და რამდენიმე ალბათ მათთან დაკავშირებული უწყობა ძალიან თამამად და ძალიან მალე გამოუშვებს ამ ადამიანებს გარეთ და ამაზე ალბათ აიღებენ ბოლომდე პასუხისგებლობას. რა შეეხება სხვა მიმართულებას, ჩვენ ხომ და ჩვენი მოსაზრებები უნდა შესულიყოს სამუშაო ჯგუფში. ჩვენ თვლით, რომ წინასწარ მინიმუმ უნდა გწოდნო და ვინ შევა, რომელი არასამთავრობო ორგანიზაცია შევა, ან უფლებად დამცველი ადამიანის ამ ორგანიზაციაში, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან ზედმეტად აფილირებულია ის ადამიანები და ის შემადგენლობა პოლიტიკურ პარტიასთან, კერძოდ ქართულ ოცნებასთან და ნებისმიერი ვიდეო ჩანაწერი თვეების განმავლობაში, გასული თვეების განმავლობაში ამას ხატყობს, ანუ ობიექტურობის და გამჭვირვალობის კრიტერიუმი ძალიან დაბალი. მე არ მესმის ვინ უნდა მეიღოს რა კრიტერიუმებით, ვინ იქნება ობიექტურობის გარანტი, რომ ადამიანი მართლა ჩაითვლება პოლიტიკურ პატიმრად. და ის არ იქნება ვინმეს ბიძაშვილი, მას არ იქნება ქვენ სხვა ანგარების ან ქვენ აგზნობა ამ სიტუაციაში და პასუხისგებლობის გადანაწილება რასთავარია სხვა პოლიტიკურ ძალებთან, რომლის სურვილით მათ არ აქვთ. ამიტომ ჩვენ დარჩენას აზრი არ ქონდა და სტომის გარდაცვალებას.